მოგესალმები გაგვეცანი. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ლომაია. რამდენი წლის ხარ? მე ვარ 13 წლის. შენი ჰობი რა არის ახლა? ჩემი ჰობი არის წიგნის კითხვა. ძალიან კარგი. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მე მითხე გამოვიდე ადვოკატი. და თუ აპირებ სამამაოდ სიმღერის გაგრძელებას? თავისუფალ დროს რას აკეთებ? თავისუფალ დროს მეგობრებთან ერთად ვატარებ და წიგნს ვკითხობ. დედას თუ ეხმარები? ცდილობ. ფესტივალში პირველად იღებ მონაწილეობას? დიახ. წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. მადლობა. ტოტებიდან ეშვები ამ ფარფადით ყვავილები როგორც თოვლის ბიქები დაგეხვევა მამას თმებზე ღვერძე გიშრის წამწამებზე როგორც ჩემი ოცნება და ფიქრები ჩაქრება არაფერში სანამ ჩემი მხოლოდ ჩემი იქნები გაზაფხული შუს მიყვებით მადლიას ირმი ფითქოს გელაპრები ანთია Субтитры а